სააკაშვილი, ბოკერია, მერაბიშვილი, გუბერნატორები, გამგებლები, ახლა მე მაგალითს გეტყვით. საქართველო არის ფეოდალურად უკვე დაშლილი. შუა საუკუნეების იქით ჩავეკანეთ. ფაქტიურად კახეთი არის საადეიშვილო, სამცხე-ჯავახეთი სამერაბიშვილო, იმერეთი საბობოხიძეო, კაკოია ყველაზე დიდი იმერელი ხელისუფლებაში, ნეოყვარყვარე. ახა ისა რა ქვია, სამეგრელო საახალაიოა, ნუ აღარაფერს აღარ ვამბობ აჭარაზე და სხვადასხვა, მცხეთა-მთიანეთი საჩოჩიევია. და უარეს გეტყვით, დუშეთში კაგებედან, კუდიდან მიავლინეს გარედან მოტრიალი, აი ქურდების დროს იყო კომუნისტებისას გარედან ტრიალებსო რაიონზეო ან წარმოებაზეო და იქიდან კრეფავსო ფულსო, ვინმე? ოტიაშვილი, რომელსაც არაფერი თანამდებობა არ აქვს, რომელიც არის ყველაფრის გადამწყვეტი და ყველაფრის უფროსი და ყველა საკითხით ახვდება მასთან, ახმეტიდან ჩამოიყვანეს და მიამაგრეს დუშეთში. ესე იგი, ფაქტიურად ჩვენ ფეოდალური დაქსაქსულობის სტატიასაც გავდივართ და ეს პრობლემები მომავალში უფრო იჩენს თავს და შემთხვევითი არ არის, რომ სააკაშვილები და ახალეები სამეგრელოში ქმნიან რაღაც სამოქალაქო რეზერვს და ასწავლიან იარაღის როლას ვიღაც ვიღაცებს. ეს შემთხვევა, ეს ძალიან საშიში ნაბიჯებია და ვაფრთხილებ მათ, რომ თავიანთივე დანთებულ ცეცხლში თვითონვე ჩაიწვევიან. მაგ პიროვნებამ თვითონ ვერ გაიგო რა უნდა, რა არის ქართული ოცნება და რისთვის დაიბადა საერთოდ, რისთვის მოვიდა პოლიტიკაში. თვითონ ვერ გაიგოთ ახლა, მე ხო არა ვარ მკითხავი და მისანი ამ პიროვნების ფიქრებისა და ოცნებებისა. ეს კითხეთ მას პირადად. მე გითხარით ქართული ოცნება რა არის? ქართული ოცნება არის დამოუკიდებელი საქართველო, ენა, მამული, სარწმუნოება, ძლიერი ოჯახი, მომუშავე და შემნახავი მშობლები თავისი შვილებისა, სოციალურად დაცული საზოგადოება, რომ რეანიმაციიდან არ გამოგაგდონ, იმიტომ რომ ფული არ მიგაქვს და არ მოკლას სახელმწიფომ. ქართული ოცნება ეს არის დამოუკიდებლობა რეალური და არა მართვადი სუვერენიტეტი, რომლის დროსაც ჩენი შვილები იხოცებიან ავღანეთში, ერაყში და სოფლიოს ტრამალებში იმისათვის, რომ სააკაშვილმა გაიმაგროს სკამი და კარგად გაათფოს თავისი ისედაც დამთვარი გარემოცვა ფულები და ჩვენი ქონებით. აი ეს არის ქართული ოცნება და მე იმას რა აქვს ქართულ ოცნებაში, მე არ ვიცი. შეიძლება მისთვის ქართული ოცნება არის იმ 5.5 მილიარდის დაცვა სახელმწიფო დონაზე პოლიტიკით. ეს გამოცდილება მის მსგავს ბიზნესმენებს ძალიან კარგი დაუგროვდა და მე ჩამოგითვალეთ მის მსგავსი ბიზნესმენები რა სიმაღლეებზე არიან გაჭრილები და რა ქონებას ფლობენ. ანუ გამოცდილება იმისა, რომ მილიარდები დაიცვა პოლიტიკით, საქართველოში შეიქმნა შესანიშნავი 20 წლის განმავლობაში. ბატონ შალვა, აი იგივე საარჩევნო წელი მოდის და გვაინტერესებს თქვენი შეფასება, რამდენ პროცენტს უწინასწარმეტყველებთ იგივე ამ კოალიციას, რომელიც შეიქმნა ბიზინა ივანიშვილის სახით და თქვენი პარტიის შანსების შესახებაც რომ გვესაუბროთ, რამდენად გაქვთ მესამე პოლუსის შექმნის შანსი? არავითარი მესამე პოლუსი ჩვენ არ ავართ. ჩვენ ავართ ერთადერთი გზა, რომელმაც შეიძლება ერი გადაარჩინოს, რომელიც არ გაყიდის ერთს, არ გაყიდის ხალხს, არ გაყიდის მამულს, მიწას, ტყეებს, ჭალებს და გაყიდულს დაგებუნებთ უკან. თუ ამას ჩვენი ხალხი ვერ გაიგებს, ვიმეორებ. ერთხელ არ გაიგო და საქართველო დაიშალა. მეორედ არ გაიგებს, საქართველო წაიშლება სოფლის პოლიტიკური რუკიდან და აი ამ შავი კატის შემოსვლა წაიმის ნიშანი. ახო დაინახეთ, მე არ შემომიყვანო. აი თვითონ ბიძინა ივანიშვილის კოალიციას ამდენად აქვს შანსი, რომ იგივე უმრავლესობით მოვიდეს, როგორც ამას თავად ბატონი ბიძინა აცხადებს. გიმეორებთ, რომ თამაშდება ვარდების რევოლუცია 2. ამერიკელებს სურთ ნაც მოძრაობა ჩაანაცვლონ პროამერიკული, ამერიკელებზე მეტად პროამერიკული ძალებით. და ამისათვის შეიმუშავეს სქემა და პროექტი. თუ ჩვენ მივცემთ ამის საშუალებას ამერიკას და ხელისუფლებას და გაბატონებულ რეჟიმს, ისინი ამას განახორციელებენ და კონსტიტუციურ უმრავლესობებს მათთვის პრობლემა არ არის. თუ ჩვენ წინამდებობას გაუწევთ, შევებრძოლებით, არაფერი აწყიენოთ, რომ გიჩულობენ ცხოველთა დამცველი ორგანიზაციები. დიახ, და ერთი კითხვაც კიდევ. თუ წინამდებობა, მაბადე, წინამდებობას გაუწევთ და ვიბრძოლებთ, მეგობრებო, ახლა ზოგიერთები ქილიკობენ, აი მიტინგი იქ ვაშინგტონი, ეს არის საქილიკო, ბიჭო. გამოაცხადე დაუმორჩილებლობის შემოდგომა. სააკაშვილს ერთადერთი ეშინია ხალხის თავ შეყრის. ეს ფულებზეა, ეს გართულებაც ამიტომ აქვს, რომ ფიქრობენ იმ ფულით ხალხი არ ჩამოიყვანონ პოლიტიკოსებო მიტინგზე, თორემ ახლა იმ ფულით დიდ ტრაქტატებს ვერ დაწერენ, იცის. ხო? ხალხის თავშეყრის ეშინია. და ჩვენ დავიწყეთ დაუმორჩილებლობის შემოდგომა. 7 ნოემბერს გამოაცხადეთ მიტინგი, ჩაგვიხტა ივანიშვილი და პრაქტიკულად
განაცხადა, რომ ეს არის სააკაშვილის მიტინგი. ახლა ამის შემდეგ ღმერთს როგორ უნდა შეხედო და როგორ უნდა იარსებო როგორც ადამიანმა და პოლიტიკოსმა. ასეთ სოდოს რო იტყვი, ხო? ვაშინგტონში ჩავატარეთ მიტინგი და იქ უთხარით ქართულად, სუბთა ქართულად, ლაზარეს ენაზე ამერიკელ მეგობრებს, რომ გვინდა თქვენთან მეგობრობა, გვინდა ჩვენ ჯეკ ლონდონის, მარკ ტვენის, კენედის, რეიგანის, ლინკოლნის ამერიკა, მაგრამ არ გვინდა დიკ ჩეინის, მაკეინის, ფრიდებისა და ბრაიზას ამერიკა, რომლებმაც საქართველოსში კოლონიურ რეჟიმს დაამყარეს. ეს უთხარით გასაგება და ეს გაიგო ამერიკის უმაღლესმა. პრეზიდენტი გამოეხმაურა თქვენს აქციას ამერიკაში და ინგლისური დაგიწუნათ. გეტყვით მაგისტრობაზე. მერე ჩავატარეთ დაბადების დღეზე, მიუხტით პირდაპირ რეზიდენციაში და იქ ჩავატარეთ მიტინგი და მიუტანეთ ვაჩუბოქიათ სახჩობელა, რომელზეც საქართველოს ჩამოკიდებული ხართ. ამოყარე ადამიანი ამაზე უნდა გამოხმაურებულიყო და არა ჩემი ინგლისურ აქცენტზე, კაცო. ჩემი ინგლისურზე ეგ რას ნერვიულობს? ეგ არის კორუმპირებული მექთამის ოჯახში გაზრდილი გათამამებული ბავშვი, რომელიც სკოლიდან რომ მოდიოდა, მის მექთამე რექტორ ბაბუებს მოყავდათ ინგლისურის მასწავლებლები და აზრპირებდებინენ თუთი ყურშივით ამ ენას. მე არასოდეს ინგლისური არ მისწავლია, არ ვიცი და ამას არ ვსმალავ და ხუმრობით რო ვიტყვი ორ ინგლისურ სიტყვას, ესე იგი იმ წუთში გამომეხმაურება და აი ინგლისური არ ვიცი, არ ვიცი ბატონო. არ ვიცი და აღარც ვისწავლი, იმიტომ რომ ეს არის იმპერიალისტების ენა, ეს არის ენა, რომელიც ცდილობს ჩემი ენა მოკლას. ეს არის ენა, რომელმაც გამომიგზავნა სააკაშვილის დახმარებით 20000 ინგლისურის მასწავლებელი, რომ ენა წამიშალოს. ამიტომ აღარც ვისწავლი, თორე ვაპირებდი. ამდენად ამაზე ნუ ინერვიულობს მიხეილ სააკაშვილი. ჩემს ინგლისურზე და ლინგვისტურ შესაძლებლობებზე ინერვიულოს იმაზე, რომ მას ელის აი სახჩობელაზე ჩამოკიდება, რომელიც მას მიუტანეთ. ნუ ყოველ შემთხვევაში სამართლიანი სასამართლო ელის ახლა ნამდვილად არავინ არაპირებს აქ კადაფის მსგავსი სცენარების გამეორებას, იმედია ღმერთი დაგუფაროს ამის გამო, მაგრამ პასუხი რომ უნდა აგონ საბრალდებო სკამზე, თუ რატომ დაიკარგა საქართველო, სად გაქრა საქართველო? საქართველო რო ჩაიბარა მიხეილ სააკაშვილმა, ჩვენ ავდგებოდით აი ახლაკ და ჩავიდოდით ახალგორში და იქ დავჯდებოდით ხინკალზე. აბა წავიდეთ, ერთი რა ხინკალს გამოგვატარენ იქიდან ოსები და რუსები. ჩავიდოდით აქედან, ცხინვალს გავივლიდით და ქორწილში დავესწრებოდით ერგნეთში და ქურთაში, ლიახვის ხეობაში, ხო? წავიდოდით აქედან, ავიღებდით ვისაც მოგზაურობა გიყვარს და გადავიდოდით კოდორის ხეობაში და მაღალი მთიდან დავინახავდით სოხუმს. ეს ყველაფერი ხო გაქრა? აი ამათი ქართული ოცნება ეს არის. საქართველოს გაქრობა თავიანთი ბედნიერების ხარჯს ამ ჯგუფის ქართულოს. და ბოლოს მინდა გითხოთ ბატონ შალვა, იგივე ივანიშვილის მიმართ ისმის პრეტენზიები, თქვენ კი აცხადებთ რომ ის ამერიკის მიერ არის გამოგზავნილი, მაგრამ ძალიან ხშირად ისმის პრეტენზიები მის რუსულ ბექგრაუნდთან დაკავშირებით და იმ მილიარდობით კაპიტალთან დაკავშირებით, რომელიც მან დააგროვა მოსკოვში. აი რას ფიქრობთ თქვენ, თუ გაქვთ ეჭვის საფუძველი ივანიშვილის პრორუსულობასთან დაკავშირებით? მილიარდელის და ოლიგარქის გული იმყოფება იქ, სადაც ინახება მისი მილიარდები. ამ პიროვნების მრავალ მილიარდიანი ანგარიშები დასავლეთის ბანკებშია, ამერიკა ევროპის ბანკებშია და მისი დაუმორჩილებლობის ან სხვანაგვარად მოქცევის შემთხვევაში დაედება მას ყადაღა. ანგარის გაუყინავენ მეგობრებო, ამას ჭირდება 9-წამიანი გადაწყვეტილება სახელმწიფო დეპარტამენტის, ა? რა ბძანეთ? რუსეთში ფული გააკეთა და წაიღო დასავლეთში, ისევე როგორც რუსეთში აკეთებს ფულს კისინჯერი, კონსალტინგური ფირმა აქვს, ბზეჟინსკის კონსალტინგური ფირმა აქვს, სტროუმტელბოს კონსალტინგური ფირმა აქვს რუსეთში, კაცო, ფულს იქ აკეთებენ, მაგრამ მიაქვს დასავლეთში. ამიტომ მილიარდელის გული და სული არის იქ, სადაც ინახება მისი ქონება. მით უფრო ახლა მან ფული იშოვა საეჭო გარემოებებით, იარაღის კონტრაბანდით, ეგ და ლებედი ინდუეთში ყიდიდნენ იარაღს იმ არეულობის წლებში, როცა დრენსის პირიეთში ენთო ომის ცეცხლი. და მე არ დაგიმალავთ ახლა რატო უნდა დაგიმალოთ? ტამიშის დესანტი გახსოვთ, ხო? რომელმაც ამოხოცა ჩვენი ბიჭები, ყელები გამოშჭრეს პირდაპირ დანებით, დაეცნენ გადმოჭდა დესანტი იქიდან ტამიში. ეს იყო ლებედის ხალხი. 60 ბიჭი დავასაფლავეთ დუშეთში. იმ დღეს დაგძალვაზე ვიყავით, რომ გავიარე ცრემლი ჩაომივარდე მათ საფლავების გვერდზე, ძმათა სასაფლაოს. 60 ბიჭი დუშეთში დავასაფლავეთ, 7 კასპში ჩამოასვენეს. მე აპატიედა ცხედრები აერიათ ცინკის კუბოებში იყო და ეს ქვენით რა ქვია მოვაწესრიგეთ. ეს 93 წელი. ეს ლებედის სპეცრაზმი იყო. და როდესაც ლებედის პარტნიორი ხარ ფინანსებში და ერაღის გაყიდვაში და ასეთ რაღაცას გააკეთებს, მინიმუმ უნდა დაცილდე მაინც და არ გააგრძელო მასთან პარტნიორობა, არათუ მე დააუფინანსო, არათუ დააუფინანსო საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანია. ეს არის ფაქტი, რომელიც არ მომიგონია მე და ეს ამის დასტური მიწაში წევს ძმათა სასაფლაოში ბიჭების სახით. აი ესეთებია სააკაშვილები, ივანიშვილები, მერაბიშვილები. არაფრის არ შეცხება. არაფრის იმისთვის, რომ ძალაუფლება შეინარჩუნონ. ეხლა მე მყავს ერთი მეგობარი,
მოსკოვში დიპლომატურ აკადემიიდან და როდესაც დაიწყო პირველი ომი ამ გადარეულმა ცხინვალში 2005 წელი იყო ხო ამ პიროვნებამ მოროზოვია ძალიან სერიოზული წრის წარმომადგენელი ამ პიროვნებამ შექმნა საქართველოს დაცვის კომიტეტი და მიმართა რუსეთის ხელმძღვანელობას რომ არ ჩაერიოთ საქართველოს შიდა საქმეებში ჩვენი მოძმე მართლმადიდებლური ერის საქმეებში არ შეიყვანოთ ჯარები და არ გააგზავნოთ ბაევიკები ეს გამოაქვეყნა ოფიციალურად და ცხადად მე ძმაკაცი და მეგობარი იმიტომ მინდა რომ მას ჩემი ერი და ჩემი სამშობლო უყვარდეს რა ეროვნებისაც არ უნდა იყოს ის და თუ შენი ძმაკაცი და მეგობარი და ფინანს პარტნიორი დესანს გიგზავნის და ახალგაზრდებს გიხოცავს ცოტა ქართულმა კაცმა სხვა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს მე ასე ვგულო ბატონ შალვა ეგ ცოტა ძალიან დიდი მადლობა მინდა გისურვოთ ბედნიერ